ძალიან ბევრი ჩვენს საინტერესო აზრი იყო აქ და მართლა ძალიან გამიჭირდება ახლა რაღაცა ყველაფერს თავმოყრა, იმიტომ რომ ყველა იმდენად საინტერესო იყო მართლა ზოგი პირადი. ასე ვთქვათ, გამოცდილებიდან გამომდინარე ზოგი ქალბატონიდან აგერ სპეციალისტია ამ საქმის და ამ უამრავი კვლევა არსებობს ამასთან დაკავშირებით და ეს უკვე მე მგონი აწლეულებს და ასწლეულებს კი არა რაღაცა ძალიან დიდი ასე ვთქვათ ისტორია აქ ითვლის ამ ძალიან დიდ დროს და მე მაქვს ესეთი ფრაზა წაკითხული რომ აგრესია მოდის დაბადებიდან. თორსე მარქს უწერია რა, ვის უწერ? სულ რაღაცა. ხო, არა, აგრესია ეს არის ისტიკ თეორია ასეთი, რომელსაც სათავეს იღებს ფროიდიდან, რომ არსებობს ორი ტიპის ინსტინქტები, ერთი აგრესიის და მეორე სიყვარულის. მაგრამ ეს არ ძალიან ეს ინსტინქტი, რომელიც აი ალბათ ჩვენ დაბადებიდან მოდის, ბიოლოგიური სამყაროს ათვის დამახასიათებელი და არის თვით გადარჩენისათვის. ადამიანი ამ ბიოლოგიურ სამყაროში აბსოლუტურად სხვა წარმონაქმნია. ეს მინდოდა ზუსტად მეთქვა და ჩვენ თვითონვე უნდა ვუშველოთ, ასე ვთქვათ, ამ ყველაფერს და რაც